Πώς σε σκάμαντα, μότι μάλε, μότι μάλε, μότι μόνε. Τρώζε, μότι, τρώζε. Πόρτσα, αγκουγιάνε, κάτω μότι, τρώζε. Μίνουσια. Μάλε, μότι. Σε μότι. Σε νομπάσι, σε βέτη. Τσου. Έστι κάτσι. Τσικρέπει χαρτρά. Έστι νικάς μόνοι πάνω του μάλα. Άρα έγινε η άντυπα. Τσου. Αγγία. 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 Чу-чу-чу-чу-чу. Чу-чу-чу-чу-чу-чу. Левар, левар, Эрик, левар. Эрик, вас не хватит. Πήγα σαν τραπέζο σε μου, Τιόρτ. Ο Τιόρ. Με ωραία, εγώ δεν κοιμάμαι. Τσουμάτου. Арестроло, а вис ардакс очер. Ту ркведаве нарестроло. Игре марцхин каци вчирдеба. Марцхин каци шево винме. Арестроло меткиже. Отахи гасуптаве. Чат. Кация. Э, кокая. Каци краус. Каци краус. Каци краус. Кокая шемоқави тау. Мокснул. А, мага. Не могу на чони могу да то. Მეორე სართულზე ავედით მარცხენა მხრიდან. როგორ გაიგე? აჩო შეიძლება. შეიძლება. კარგი ხარ? ის ოთახი. მიჭებო ეს ოთახი. ეს ოთახი. ურე ჩაიბარე. მარცხენა ხარ კარგი. Игрею якшеди, шеди. Давай, миди. Натминде. Шулта, шен дайвал ра. Пирдапир гадавал. Конкретно загадки, стафал. Ара, арги, арги. Ара. Марджуни. Шеди ва. მეორე სართულზე შუაში ვართ. მოძრაობა, დავაი, დაიწყეთ რა. ეგრევე მარცხენა ფლანგა. მარცხენა ფლანგა მოძრაობა დაიწყეთ. მარშალტა არ ამოძრაოთ. კი. მარცხნ შედი ეგრევე. მიდი გამოდი. არი ვინმე? აი. დაიჭირე, შევდივარ. მე ვარ აკეთე. მე არ მესროლოთ. თავს ყოფ. დავი ეგზამო. გადმოიწიეთ წინ. წინ გადმოიწიეთ. კოკაია.
წავედით, შენ მარცხნივ მემარჯვნე, შენ მარცხნივ მემარჯვნე, დავაი, წამო. დავაი, გასა, 3, 2, 3. მე შევიდა. გამოვიდა. სუბტა. სულათი გადაუღე რა ნახაზებს. იქეთ. ერეკლეს გამომეორეთ რა მითხარით, ვერ გავიგე. სულათი გადაუღე. რომელ მხარეს, ჩვენ რესპის მხარეს? შეძრა ალბათ, მე ვხედავ. სურათი გადაუღე? სურათი გადაუღე? სურათი გადაუღე? ისა, უკანა. ბორჩა, ბორჩა, ჩვენი უკანა მხლანგი, ვის აქ ჩაბარებული? იკა, ისე ვიფს უყურებ, იკა. აქვარ. აკვა, ჩალუკა აკვა. ჰე, ჰე. კიბეზე დადგეშობია რა. კიბეზე დადგეშობია. აი, მივდივარე. კიბეზე უყურე, მინე. ჩო, ჩო, ჩო. უყურე, უყურე. სუბტა. ეს თქვა კაცმა იქიდან გამოყევით. კიბეები უნდა ავიღოთ. ის მხარე, ის მხარე, აი. კიბეზე უყურე, ჩალუკა გადადია. რაციაში მითხარი სად არის? მეორე სართულზე ვიმე დაინახეთ. მეორე სართულზე ვიმე დაინახეთ. ბიჭებო, არ დაგვიშვათ ჩვენ მეორე სართულზე ვართ, ბოლომდე გასულები. მეორე სართულზე აღარავის აღარ ესროლოთ, როგორ გაიეთ? ის მხარეა შესამოწმებელი. მარცხენა მხარე ხო? კი. ჩავალ, კიბეზე ჩავალ. კიბეზე ჩავალ. ეგრევე შედი აქ. შე. ბოლომდე გავიდოთ. ორ წამი უყურე, ორ წამი უყურე. დავაბარო. შალუტ, შალუტ, ჩუ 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 ჩუ. შენ არ მოკვდე რა. ჩვენ ახლა კიბეზე ჩავალთ. შენ პირველზეა ვიპი, უნდა გავათრიოთ რა. კაი, ყურადღებით ეგენი არ შემოუშვათ. ბორჩა, თუ მოუკვდებით ე, აქ ვართ. აქ არიან, აქ არიან. პირველზე ჩამოვდივართ მეორე სადარბაზოზე, ყურადღებით. ჩავიბარე. ჩავიბარე. არ გინდა. შენობაზე წავედ მორბენა რა, შენობაზე წავედ მორბენა. გავიგე, გავიგე. დაგვაზღვიეთ ე. პატვარში შავდივართ, პატვარში შავდივართ კიბეებიდან. მოიცა, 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 მოდი აქ.
სევითავდივართ ბორჩა დაავლე ხელი ბორჩა ხელი დაავლე მეორე ზიავდივართ მეორე ზიავდივართ თუ მე არ მეორე ზიავდივართ ჩვენები არიან ჩვენები არიან ბორჩა გადაგაბარებ თუ კანდა იყვანეთ რა ვიპიჩვენია ვიპიჩვენია როგორ გაიგეთ მეორე სართულზე ვართ და ვეცდებით რომ წამოვიდეთ ნახაზების სურათები გადაღებული არის შენობაში ასე თუ ისე ინტერესი აღარ გვაქვს ა მოდი შულტა ნენელა გამოკრევი ან კიბე ჩაიბარე რა სარაჯევი ჩააბარე სარაჯევი სარაჯევს კიბე ჩააბარე სარაჯევი მოდი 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 მალე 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 მოდი მალე მალე კიბე ჩაიბარე თეგე მაშინ დაგვიზღვიე შენ კოკაია კიბე ჩაიბარე წინ გაგვისუფთავე წინ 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 გაგვისუფთავე დალუკან წამოდი დო კოკაია და მიდი მიდი წინ მიდი კარგად მიდი წინ კარგად მიდი მინდა წინ კიბეზე მიირბინე ჩაიბარე თუ გინდა შენ აიყვანე და მე დავალ მედიკი შენ დაგვაზღვევე მედიკი დო სამა ა ბიჭებო გამოყვანა გვინდა ვიპის შენობიდან ჩვენ კიბის მხარეს ჩვენი რესპის მხარეს როგორ შეგვიძლია მითხარით შალუტ მოკიდები ფხელი რა კი კი მაგას ვაპირებ ჩვენ სულ არ შეგვიძლია ჩუ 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 ნუ შემოდი და პარაგეთ ზო როგორ არა ე გავდივართ სარაჯევი შენ რა გასუფთავა ასე ესე აკაი ჰა ისთან კაცები მოდიოდა კაი ხო გინდა გადავიკიდო ჰა უნდა გადავიკიდო მოიცა ჩვენია ვიცი რა ალეკოჩო ჩამო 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 შენ მშვენივარი მოთამაშე ხარ მე ამას გადავიკიდო შენ მედიკი ხარტო და მე ზუგთმა წამოვიდი მე მაინც კაი მიდი დავაი ჰა ბაზარი არა შენებას ვიბარებ მიდი მიდი სიო მოდი მოდი მალე ა გადაიკიდე ეს არის რატომ არა კონდე სათამაშოდ დავით ამოიდე მალე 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 ვალ იქეთ გადაიწამოდე დაიც დორ წამი ორ წამი ორ წამი ორ წამი წამო წავა გაჩერდი მოვდივართ მე ოსესკენ მოვდივართ დავით გადმოვდივართ დაგვაზღვიე კაცი ჩერები არის ეგაფარე ეგაფარე იგი ალეკოს კამარა და პარტის კამარა და VIP მოყვავს თქვენსკენ VIP მოყვავს თქვენსკენ